ბიჭო, ნუ ხედი ეგ შენ რო იხედები მაჩუი. რა გინდა ბიჭო? სად იყარ გუშინ რატო არ ამოდი გენადიასთან რო უსვამ? რა ვიხოთხოთეთ ბიჭო და რა ვიღლიცინეთ და კაი პურის ჭამა გამოგვივიდა მართლა. ნუ ახლა ღვინო მართლა მაგარი ქონდა ახლა. ისე მაგას რა უთხარი ვე შენ? არ მინდა ძმაო შენ გენას. სუფთა წყალ შაქარა. იყო კრანჭი ხო? მაგას რა კრანჭი. თავი რგება ბიჭო გაპობაზე მაქვს თავი. კრანჭი. ხო იცი კრანჭი რა არის? ხო. კრანჭი არის კრანისა და ჭის ნაზავი. ხო, მაგას ერთად. ხო ის დოკუპაჟებული კაი გამოდის და არ მინდა. რატო არ ამოდი? არ მინდა ბიჭო დამანებე თავი. დიეტაზე ვარ ჯერ ერთი არ ვსვამ არ ვჭამ და ახლა რა მინდოდა იქ კაცი რა. რა თავდაბალი კაცი ხარ ბიჭო შენ რა ტიპისა ხარ? თავმდაბალი რატო ვარ? დიეტაზე თუ ხარ, მერე შეიტყვე პატარა. რატო მალავ? რატო გვიმალავ? წამანახე. რა გინდა ბიჭო რა შეტობა მღელა კაცი რა. მომისმინე, არ მინდა ახლა შენ ეს დიეტა და ის დღეს ჩემთან მოვდივართ ბიჭები, ერთ შვიდ კაცას გავაკეთებ. შვიდ კაცა? შინაორი ჩვენ დავჯდეთ იქიდან და დღეს ამოდი ვიხანოთებთ იქ გემრიელ. არ მინდა ბიჭო რა დამანებე თავი აღა ვერ დავარღვევ ამ დიეტას კაცო. და ჯერ დიეტაზეც რო არ ვიყო ბიჭო. მერე ბიჭო რა მემართა იცი ამ ბოლო დრო მემართება. რო დავლევ ბიჭო. ერთი ადამიანი მეჩვენება ორად. მერე ერთი რა ვარიასატანი ხარ თქვენ და ორი რაფერი იქნება ხა. გადი ამანებე თავი არ მინდა. ეი ეი რას ხარ? შენს ნუ ილიგიასნაირი და გეწყო სივთრალი და ქეა გვეწყობა საქმე უბან საქანა და ეს საზღვარგაცოს რა. დედა ბიჭო, მაგი გამაგიჟა მა ბიჭმა ბიჭო. აღარ შემიძლია. გუშინ ჩვენთან ერთად სვამდა ახლა იქ. ხო. წამე უნაწევიდევ საქმე მაგ წამევიდა იქიდან ეტყობა აქანა მერე არყები დაამატა. არის ამბავი, მაგრამ აი ეგ გოულახია ვიცხარ უთქებია ცხვირპირში მერე ის გამეეკიდა დარბის მთელი უბანი იქ ლეწა ვიტრინა მთელი ღამე იყო გადეირბენენ გადმეირბენენ გადეირბენ ერთი ამბავი ბიჭო რაფერი სიმთვრალე აქვს მამიშვილი იცი მესმოდა სახლში რო ვიყავი და მეთქი გადავწყვიტე ჩავალთქვა მაგრამ მე რო ჩავდიოდი უკვე დაჭერილი ყავდათ რა მიყავდათ როგორ პოლიციაში. ო და გამოუშვიათ კაცო დღეს. ო გამოუშვიათ. გამანებე თავი ბიჭო მაგი კი არა რა უნდა გითხრა. გაგიჟდა ბიჭო დერეა ბიჭო ამ მეზობლის ქალებს ბიჭო. რა შეიძლება ბიჭო მეზობლის ქალთან მაგის ისა დერია ბიჭო ყველას გაგიჟებული ვარ. ვიფიქრე ბიჭო მეთქი ცოლი მიიყვანა თქო და დაჭკვიანდება. აბა შენც არ მომიგდებ ფეხებზე კიდია იცოლი მიგდებული ყავს. იქა თვითონ დადის დალოთაობს ამანებე თავი. ბიჭო მაგ კი არა შენ გეტყვი აგერ იმათ არ გეუნები არ აღმა იქით ის რო გატყდა სახლი რო გატყდა იმე რაღაც აგვარელი არის რა მაღაზია ამბობდა რომ მაგ იზამდა მაგი. იზამდა მაგი და რა მაგი რო დალევს ბიჭო მერე ურიკინებ რას აკეთებს კი არ იცი უკანაჩენოა მერე. აბა ბიჭო რანაირი კაცი გახდა ესე იგი ბიჭო 10 მცნევიდან ყოველ დღე 5 თუ არ დაარღვია მინიმუმ ის დღე დღედ აღარ უღებს ბიჭო და მეტი კი შეიძლება ნაკლები არა 5 მინიმუმ. არა და ბიჭო იცი რა კაი ბავშვი იყო? ჩემ ხელში არის გაზრდილი ბიჭო ჩემ თვალწინ გეიბინა მაგის ბავშვობამ ბიჭო. იცი რა კაი ბავშვი იყო და რაღაცა იმედი მქონდა და იგი მქონდა და ოურია ბიჭო მთლიანად არა არ ვიცი მე რა რა ემართება მაგას რა რაც მეიწევს მაგის არ ვიღაცა მოწევს. მე ვინ აგერ შარავანდედიანი ბიჭი არა დგა ნაშრომობთ რა სოლა. ჩვენ კი ვართ კარგად შენ რა ვახ? შენ რა შენ? ჩემი არ იკითხო რა ვიცი ეს. გუშინ რა რეები ჩავატარე აქანდი უბანში გეიგები. მე კი არა გეიგო თელმა ქუთაისმა. მაგის გარდა ბიჭო რა ვიცი სამსახურიდან გამომიშვენ ერთი კვირა არ ვმუშაობ. ცოლთან პრობლემები მაქვს და გადავწყვიტე უნდა წევიდე მონასტერში გავჩერდები ერთი ორი თვე იქ. რა ვილოცებ, დამშვიდდები. ამავეები იქანე თურმე ეკლესიის აშენებას აპირებენ და იმეს ვეხმარები პახოდუ. რა ვიცი რა და რა იქით აქეთ იქით აქეთ და ჩამოვალ დამშვიდებული რა. ასე ჯობია ბიჭი რა ვიცი. მეიცა ბიჭო მეიცა. მე რას გეტყვი ახლა ბიჭო თუჩია. შენ იმდენი ცოდვა გაქვს ახლა ჩადენილი 100 წლის მერე რო წახვალ ამ ქვეყნიდან სამ დღეში მაინც აღარ მიიღებენ. ისე მაინც ნუ მეიქცევი რომ იეშმაკთან გეიფუჭოს საქმე და. შეხედე ბიჭო, ამას არ ხედა კაცი. მე ვედიტყოდი ჩერჩეტი კაცი. მეც მაგარი ვარ, უფროსი კაცია, უფროსი კაცია. ჩემ ხელში გაზრდილი ბავშვია. ამ ხედა არანორმალური ხარ. მაგი უნდა უთხრა ბიჭო, ისედაც გარეული აქვს ტვინი მაგა. კარგი ბიჭო, მაშაბია. კაცი, მე თერი აგერ. გაჩედი, გადი, გადი. გადი ბიჭო, იქ ის რომელს გევეკიდე, მაგა იმას გევეკიდე. ვაფშე არ ვიდა არც ეს არ გევეკიდე. მე ესა ბიჭო, ცოტა ხანი დავისვენო, დავიღალე ბიჭო. ამდენი ვიშრომეთი და ამომივარდა გული, აღარ შემიძლია. დავისვენოთ. შამე ვერ ვტმობთ, აგე რა იდა. ბიჭო, ეს სოხი ერთ ახარ მინდო რომ მეკითხა, სადა ხევშრომელი კაცის სოხი, სად იყო? რა იყო ბიჭო? ეგი ვაჩუქე ჩემ შვილიშვილს დაბადების დღეზე. ხო. ჩემი გამიტყდა, ეგ და მე ვიდრე ახლა ეგ. აი კრეატიული მამუა ხარ ისე. აბა რა არის? ნუ იცინი ხა და ჩაქრავ ამას. სამოვიშოთ. წამო წავიდეთ ახ რას. მე ისე და ბიჭო დავიღალე, გაჩერდი მაცადე იგ იმდენი გავთოხნეთ. ახლა აქან 2 კილომეტრი კიდე იმაზე, რა ქვია მაგას, აღმართზე აღარ შემილია, გამოვარდა სული და მადალი ხარ შევისვენოთ აგერ პატარა პატარა მაინც არ ექნება ნაზიგიას გამზადებული ჯერ მარმარილა. ხო, იგე წელიწადი დაირო შემოვა, ჯობია მერე იქან გავჩერდე. ასე ჯობია, ასე. ავჩერდე ჩვენ ეხ. ბიჭო, იგი თუ გეიგე, შენ ჯიჯიგია. ტრამპს რა უთქვია გუშინ? გეიგე ცოლის რა? ბიჭო, რა ვაჩრიტინო, ბიჭო, ამხელა კაცი, ბიჭო. გუშინ აცხა ტრამპმა უთხრა, ბიჭო, მისო, შენ რა იცი ერთი გაფისე ყველა. ნოდარია მითხრა ბიჭო. ნოდარიას მაგი არ ეცოდინებოდა, რას ლაპარაკობ? რა ი? რა იო და აგერ ნახაო შენო. მელონოსთვის უთქვია. აგერ ნახავ შენ თუო მე რუსეთი არ დავადუხოთ და დავაგდო ქველითო მე ჩემზე. ნელა, ნელა, ხო. რა ვათლა გამეიჩაჩა თავს მელანო არ იცი ვინ არის ტრამპის ცოლი ბიჭო. აა, მე? მერე რა მერე ბიჭო. ამას უთქვია მელანოს. ნუ ჩერჩეტობ რაღაცა რთვრალი ხარ ახლა ბოჟიალობ რაღაცას მაგანეო. ამას უთქვია გაჩერდი შენ ვინ ბოჟიალობ ამაზე გაგიჟებული ტრამპი ხო ისა ტიპი გაგიჟებულა მაგაზე და თუ ბოჟიალობ მეო აგერ განახებ შენო და ამოუღიე ტელეფონი სოტოვი რო აქვს მაგ ამოუღიე და დოურეკია თავდასხმის მინისტრთან. გამეიყვანე ჯარი რუსეთს უნდა ვბეგო დავაგდო ქვევით. რას მელაპარაკობ? აი ერთი ამბავი მომხდარა ბიჭო მაგაზე. ესე მაგარი ამბავი ყოფილა. დიდი ამბავი ზურაბიამ და მისმა ცოლმა რო იჩხუბა. მონაგონია მაგით რა. აუ ამბები ხდებოდა ჯიჯიგია თურმე სასწაული ბიჭო. ეგი მთვალი. ტრამპი დარბის თურმე მთვალი გაგიჟებული. ის მადონას სერვისი და ეგენი ქონია მაგას სახლში დაუმკვრივი ევენ ყველაფერი. ხო. როკოკოსი გენია ახალი აქედან ჩატანილი. დედა უტიდა თურმე ყველაფერს. მერე ეს მელანიას ცალკე. ხო, დაასდევს ახლა. დაასდევს, მთვალია კაცი გაგიჟებული ბიჭო, ხო, არ ეკავ კაცი, ხო. მერე შვილიშვილები ცალკე. შვილიშვილი პატარა რო ყავს კიდე იქ მოусვენარი ბავშვი. იგი ხნავა თურმე არის ერთი აბა სასწაულები ხდება. აი, კაცი, ისე ბიჭო, მაგ ტრამპ არ ქონია კაი სიმთვრალე არ ქონია. უნების ალაპარაკო და მე აღ შინაურულად მიტყვა გელას მუშვა. არა, აქ ვიზია კაი სიმთვრალე. არ დე მაგან უნდა ჭამოს ყურძენი. რა, მეც კამპოტი არ დე. ძალიან, ძალიან, ეგ რა შეიძლება თუ არ გერგება მაგი. აი გამარჯობა თქვენი. გაუმარჯოს, ვიზია, გაგიმარჯოს. გამარჯობა ვიზია. მე ვცნობთ, რა ვერ მიყურებთ. რომელი ხარ ვიზი შენ მის ბავშვი? მე გაბადაძის ბავშვი ვარ, ანზორასი კაცი. რაი ბიჭო? შენ გენაცვალე, შენ გენაცვალე. მიაყენე მანქანა ბიძია გადმოდი ე. ამდენი გამხელა გაზრდილე ეს დავაშკაცებულა ბიჭო, კაი ბიჭი, კაი კაცი, ბიჭო. არ კიდე მანქანას მიყენებ, რა ბიძია, მოვისვი სახლისკენ მიდიხარ? ხო, იქა დავდივარ სახლში. ნუ, შეგერ კაია, რო გაგახსენო, სოფელი ბიძია შენ გენაცვალე, კაია, ჩერდები აქ? ერთი ორი დღე გავჩერდები რა. და წავალ მერე თბილისში ისევ. ხო, მეტი არ გაჩერდე, ბიძი არ შეიძლება რა. აი, არ დაცადო. ხო, მეტი არ იქეთ ვიდივარ სახლისკენ და წავალ გავუყვები. კაი, შეგერ მოდი, მერე სახლისკენ რო ჩავიდე ჩვენს და გავუყვეთ კაცო, იგი თქვენ ქეძა გიყვანთ, მაგრამ ახლა თოხებს ვერ ჩაგადებიებთ მანქანაში რა. მე თოხებს ვერ ჩაგადებიებთ, ბინძურია ახლა. რა ასახ ბიძი შენ? მომხელები იცი აგერ გოგებაშვილმა დედა ენაში შეიტანა თოხი და რა მანქანა გყავს ამნაირი შენ ვერ შეგვატანი. ახალი გარეცხილია, აი იყო კაცო, ვერ გებიგე. მე თუ გინდა წაგიყვან და თუ არა და იყავით მაგა. ადი, მოშადი, აგერა. რა იქნება მამამისის შვილი ეგ? დათესე თხილი ამოვა თხილი რაც აბამა იგია. რა იქნება? ეი, შენ ჭრია. გადი მოშადი, წამოდი, წამოდი, რა ხაჭაპურები და ეგ იქნება გამზადილი. წლად დავგლიჯავ ყველაფერს. ვინო კაია? თუ გაქვს ღვინო მაქვს, ბიჭო, კანფეტი გინახია? კაჭკაჭის ღვინო გექნება. კანფეტი ხო გინახია? ყველაფერი კარგია. ვიჯ აბა ხაჭაპური, ყველა ჩასაჯენიო მანქანაში ახლა ყველა. შეხეთ, ვერ ამოვაგდე, თქვენ ჭამეთ თუ კარა. ა? გამარჯობა, ვიძი. გაუმარჯოს, გაუმარჯოს. თავისუფალი ხარ? მე ვიზია თავისუფალი ვიყავი 30 წელიწადში, მაგრამ მერე ცოლი მეგვიყვარე და დავთავსა ჩემი თავისუფლება დაიგე, მაგრამ არა, არა, კაცო, შენ რა გინდა ის მითხარი და მე რა მინდა და აგერ პასილოგში მინდა ჩარბენა თუ გცალია. ვიზია, მომისმინე, მე გემსალია, ვიზია, რას ვაკეთებ, მაგრამ მომისმინე ახლა რა მინდა რო გითხრა, ახალგაზრდა კაცი, შენ ახლა ჩამობრუნდი, ხო? მერე ბიჭო, ახალგაზრდა კაცი ხარ ახლა პასილოკამდე რო ჩაგიყვან, 1-5 თუმანი დაგიჯდება ვიზია მაგ ამბავ. ახალგაზრდა ბობში ხარ, ვიზია, გეიარე ფეხით ეგ ორი ნაბიჯი, 1-500 მეტროში. რო გეივლი იქინ ავტობუსის გაჩერება არის. ჩააჯექი ვიზია ავტობუსში, სამანეთად ჩაგიყვანს ეგერ ქუთაისამდე, მანეთიანი რა გჭირდება პასილოგში შესვლა და 46 მერეტი გრჩება ვიზია ის საქმე. ხო და რა გინდა მე ის 46 არა და გამოთეთხვილი მეჩვენები ეგ რაც ხარ წლია შეჭე მე რაღაც გაგმილე ვიზია და გამოიყენებ რაღაცაში ხუთ თუმანს და 50 46-სა და 4 შორის თუ 50 შორის სხვაობა რო არ ხო ხვდები ახლა შენც ახლა არ უნდა მაგას დიდი მითანგორა და რა იქნება მამაჩემი აღარ მარიგებს ჭკუას და შენ დამიწყე ახლა რა თუ მიყავარ წამიყვანე თუ არა და წავალ ჩემ გზაზე კაცო. და მაგრამ ახლა რო უკეთე კაცი დავარიგე აი ეს ჩემი იყო იმ აი გამოვიყვანდი ჯაყვაში მაგრამ ვაი შენ გამარჯობა. გაუმარჯოს კაი კაცი. ტაქსი მინდა გცალიათ? კი, გემსალია მე არ არის პრობლემა. მომისმინე ერთი რა მინდა რო კითხო, რომელი რეისი ჩამოფრინდი ახლა? ახლა პარიზი ჩამოფრინდი. პარიზი ჩამევიდე, ხო? მე 10 წუთი დააგვიანე. ბიჭო, ერთი რა შენ ახლა დაფრინა ვეტყობა რაც ხარ და რა მაინტერესებს ბიჭო ერთი მე თვითონვე შემსვლელი არა ქუდი რო შევიდე არა ხო რა მაინტერესებს ერთი რისი კითხვა მინდა ბიჭო. ეს თვითონ რომ მოფრინავ ეს ის ახლა ეს ხარ მძღოლი ხარ იმ თვითმფრინავის თუ კაპიტანი თუ რაც ქვია. პილოტი ქვია. პილოტი, ეგ ცოდნია რაღაც მალაპარაკებს ეგ რომ მოდიხარ შეოჯახაშენებულო მოფრინავ ერთი ა პუნქტიდან ბ პუნქტში. ხო. მოფრინავ. ბიჭო, საცობი გზაში არ ხვდება ახლა იქინა ის რა ქვია. სტრეჩნი იქინა არ ხვდება, რიკოთი იქ არ არის, რო გააჩერო რომ ვისღამ დააგვიანა დროზე არ ამევიდა მაშინ თვითმფრინავში და მაგ მიადგე შეოჯახაშენებულო ფეხი მე ჩამიყვანე დროზე ვის დანიშნულებისათვის და რატო აგვიანებს ამის ეშმაკი გამხატა ერთი. ორჯერ დავსვი ეგ საკითხი მიგეუბნებ რა. რა გითხრათ ბატონო, არ ვიცი, ვერ გეტყვი ვერაფერს. წავიდეთ? სამივდივარ, სადამ იღებ სასვას? აქვე მივდივარ, ფარცხანაყანებში აქ. ფარცხანაყანელი კაცი ხარ? კი. შეგერაცო. ბიჭო, მე კი წაგიყვან, პრობლემა არ არის ძამე. არანაირი, მაგრამ ე რა მაინტერესებს ერთი რა. ბიჭო, ფარცხანაყანებში ცხოვრობ აგერ ბიჭო, შენი ეზოს ბოლოს არის აეროპორტი ფაქტიურად გაკეთებული. გადადგი, ბიჭო, ორი ნაბიჯი ფეხით გეიარე, შენი ეზო-კარი დაათვალიერე, შენი სამშობლო ნახე, ფარცხანაყანებს გადახედე თვალი. მიდექი, მოდექი, პატარა მომატებული ჩახარ, პატარა წონაზე იგდებ, ჯანმრთელობა ჩემოგჯება ხელში და გეიარე, ბიჭო, ორი ნაბიჯი ფეხით მაგის და რა უჭირს? შენ მოცნილი ხო არა ხარ ვიღაცა? წამიყვანე თუ მიყავარ კაცო, ვინ ხარ შენ? მე მეუბნები მოცნილი ხარ. აბა რა წამიყვანე კაცო. გადი კაცო აქედან ვიღაცა ხარ. აფერისტი ხარ ვიღაცა ხარ კაცო. ეგ კაც ვის იკეთეს რო აყარა წლინკები თუ არ იარე საცხა გინდა იქ რა. გამარჯობა წიე. მიდი აბა დავგაზეთ ახლა ჩვენ პირდაპირ მარტვილში. აუ, მარტვილელი კაცი ხარ? კი, მარტვილელი ვარ. შეგენაცვალე, რა მიყვარს მარტვილელი. ხო და მიდი ჩავდოთ ეს და დავგაზეთ. მომისმინეს მე ის რავი ჩასუნთქულის რომ ვლაპარაკობ, გაბასუნთქულის. მომისმენ, მე კიდევ გასამზავი. რატომ ტაქსი ვარ ახლა, რატომ ვდიო რა ხო, მერე? შენ ჯანმრთელობას მაგი არ გემს ახლა? მე ჩემ ჯანმრთელობას კაცო. ბიჭო, იმნაირი შავი ხარ სახეზე, შენ რაც გულის პრობლემა გექნება, მე ასე მგონია. მომისმინე ზავი, ჭარტვილელი კაცი ხარ ახლა, შეიძლება საათმა მოგატყუოს, მე არ მოგატყუო. გაყევი ახლა აქედან, შენ რო წახვალ ზავი, სამტრედია, მე 5 კილომეტრი, 6. შენ ფეხით იქამდე გაყევი მერე მარტვილის ავტობუსით. ჩაგიყვა ეს დროზე ერთი საათი ადრე მიხვალ თუ გვიან მიხვალ, სახში რა მნიშვნელობა და ჯანმრთელობა შეგრჩება ძმაო და ყველაფერი შეგერებს და სამტრედიამდე სულ თავდაღმართები არის, აბა? თავდაღმართები რა რატომ რაშია? რა შუაშია იცი? რო შემოვაჯდები ამ ჩემოდანს ხო? გორგოლაჭები კი აქვს კარგი. ნახევარი გზა გორგოლაჭებით გავივლი მე ალბათ ამ ჩემოდნით. რა ვიცი, ეგ არაფერი, კიდე ჩემოდან შემოვიჯექ, რა ვიცი მე, ნუა დაღარი გეძაბია, შენთვის გეურები თქო თუ არა. ვაი, შეს პატრო, შეს მე დამარიგე ჭკუა? მე დამარიგე ჭკუა გერა, მე მინდოდა ორი კაპიკი ფული გაგეკეთებინე, თუ არ გინდა გამიგე? აგერ არიან ტაქსები, სხვები, მრავალი და მრავალი. და იმას ვეტყვი კაცო, ვინ ხარ შენ, ვენა ხარ შენ მე მგონი პლანში. ეს რო დაგიწყებს, მე ჩემთვის ვარ. აბა, ტაქსი, აბა, გაი ტაქსი. ტაქსი გავდივარ სლა მოსვლა თავის დროზე. რაც მუშაობა არ არის ეს მაგის დედამ. გედეეჩვია ხალხს სიარულს ტაქსი თუ რა სიკუტილი ეტა კიდე. წეველი სახლში მაგის დედაც. ცოლ შვილს მაინც მე ვეფერები, ბიჭო, სახლში არ გინდათ, ვიზია ტაქსის სიარული, ნუ გინდათ. წევედი მე მივხედავ ჩემ საქმეს, კარგად იყავით ბიჭო. არ მინდა თქვენი არც არაფერი და ღილბოსთან, ოი ოი ოი, ღილბოსთან, ოი ოი ოი, ოი ოი ოი, ღილბოსთან. გამარჯობათ ბატონო ჩემო, გამარჯობათ. გამარჯობა გერცოლე, გამარჯობა ბაბიცემულო, მომზადით. შორენიამ გამომიშვა მე და ხო ღილბოსტანია, ხო სწორად მომეცი? ხო. შორენია გამოგაგზავნე. შორენიას აკრძალული ხილი უყვარს და გადავიდა უკვე ჩვეულებრივ ხილზე. კი ბატონო, მაგი. ამის წინ ყვავილები მოუტანე და მე ვუთხარი ფეხები გაშალე თქვა. და ფეხების გაშლა რაც უნდა მაგასო ვაზა აეგე და მიდე ჩადე იქ არა. ასე მithქვა, ხო ახლა ასე. ხო შორენია ასეთაც და ისე. კი კაცო, მაშინ შორენია. კი ბატონო, კი. კაი და რა გნებავთ აბა მითხარით, აგერა ვარ რითი? ავოკადო მინდა ბატონო, ავოკადო, ავოკადო. ბატონო? ავოკადო მინდა, ავოკადო. ბატონო? ავოკადო მინდა, ავოკადო. ავოკადო რა? ავოკადო არ უნდა იცოდე, კაცო, ამ ხელა კაცმა რა არის, ამ ხელა ღილბოსტანი გაქვს? არ ვიცი, შეგენაცვალე ავოკადო რა არის და შორენიასაც დღეს ვუშვებ, ეხლა ნუ მინდა მაგის გულისთვის იმას. აბა შენზე არის ნათქვამი, რომ გლახას რაც უნდა ღილბოსტანიო. შენ ახლა მართლა ცოტა წესიერად ილაპარაკე თუ არა გვერდზე ქვის ხირუ ეგერ გადავირბე და მიგახატავ ერთი ქვას. თავის დაბადების წელია და მივაწერ მე. კაი, კაი, გაჩედი, გაჩედი. თუ რამე გინდა მითხრა? ვაშლი ამიწონე, ვაშლი. 914 გრამი მინდა ვაშლი ამიწონე. რამდენი? 914 გრამი. შენ გენაცვალე. გიждები ასე დაურგვალებულად რო ამბობს კლიენტი, ეგერ გამაიცი შენ გენაცვალე. ამიწონე 914 გრამი. ხო. 914 გრამი. კიდევ რა მინდა ახლა მე? აგერა. ეს არა რა. 915 რო იყოს. იყოს 15, არაა პრობლემა. იყოს 15, იყოს 15. კი ბატონო. მაგრამ ზრდილობიანმა გამყიდველმა დიახ. ქაღალდში უნდა შეფუთოს საქონელი ხილი და ისე გაატანოს პატიოსან კლიენტს. ეს არის ზრდილობა. რო იცოდეთ. ანუ სათითაო შეფუთეთ. სათითაოდ შეფუთეთ ეს. კი ბატონო. ეს ერთი. ეს ორი. ეს სამი. კი ბატონო. ან კაი. ახლა კიდე რა დამაბარა და კივი. ბატონო? კივი მინდა, კივი. კივი რამდენი იქნება? კივი მინდა 777 გრამი დამაბარა კივი. 777? ხო. ეს 777 რა არის? მაგიური რიცხვია რამე? თუ რა მომისმინე რა არის, იცი? 774 დამაბარა. მაგრამ იყოს ის 3 გრამით ზედმეტი, რო დაკლებას ხო ჯობია? რა მიყვარს ე ხვავლიელი ხალხი. ამიწონე მაგი, მოდი აგერ. მიდი. კიდე რა მინდა მე? ეს იქნება 714 მე მგონია, თუ 67. ეს რო ჩაყარე ახლა მაგ მასე ბატონო, მასე როგორ შეიძლება კაცო? გიმეორებთ. გიმეორებთ. აუცილებელია გამყიდველმა, რომელიც მუშაობს ხილ-ბოსტანში, აიღოს ხილი, შეფუთოს და ისე გაატანოს კლიენტს. გასაგებია? არა. რა ყოფილა კაცო ეს რა? როგორ ვერ დაიმახსოვრა კაცო? შორენი ასე მიეცა ჩემი ცოდვა. ჩემი გამოგზავნისთვის. კარგი, კიდე ახლა აქედან დედა ბიჭო, ყველაფრის კოლექციონერი გამიგია და ქაღალდის კოლექციონერი აღარ გამიგია, ხო გევიღვითხე კაცი ბიჭო ამდენი კარგი, მომისმინეთ ბატონო. კაი, თქვენ გინაცვალეთ. აგერ არის კი ბატონო, ეს ვაშლი ეს ერთად ჩავდებ ორივე. კი, ჩამიდე ესა. კიდე აქედან მეტი არაფერი არ მინდა. კი ბატონო. ეს რა არის ეს? ეს რა არის? ეს? ეს მინდა. ეს ბრინჯია ეს, მაგრამ რა მიძონე? არა შენ გენაცვალე, მაგას არ ვყიდით, ეს არ იყიდება, არა შენი ჭირიმე, მივწადი გენაცვალე კიდე საერთოდ ვიკეტევით. კუკუ მე ვედი. რა გინდა, ქალ მაგარ შენ? რა უნდა მინდოდეს ჩემო სიცოცხლე? რო გამეიღვიძე და არ გამაღვიძე, ისე რო წამობრძანდი. შენ რა გეგონა რა? დამოვიწყდებოდა მე შენი დაბადების დღე როა და რა გინდა? მე ახლა აქანე რო არ მოსულიყავი და სამსახურში არ შეგეშხამებია. და ჩემი დაბადების დღეს სახლში ვერ მევიდოდი, იქ შემაშხამებდი უფრო ლამაზად. კაი, არა, ნუ იღრუნწკები, აქ თუ კაცი ხარ. წამოდი გვერდით მოვიდე, მომენატრე ჩემო სიცოცხლე. რა გინდა ადამიანო, რა გინდა? მოდი, რა მოდი, ქალო, მეიცა, ახლა აქანა მაგნაირები როგორ შენ სამსახურში ქალო. ჯერ ახლა მაგის დრო არის აქანა ახლა. რო შემოვისწროს დირექტორმა, მაგას კი არ მაკმარებს, კაცო. კაი, ახლა. არაფერი არ მოგინდება. რა გინდა? სიურპრიზი მაქვს ჩემო სიყვარული. მე არა, ახლა რაღაცა უნდა გკითხო და ჩემ თავს გაფიცებ, იცოდი არ მომატყუო. მითხარი, რა გინდა, რა გატყუო, კაცო, რა. ჩემამდე ქალი ხო არ გყოლია? არ მომატყუო ახლა. თუ არა გადევირებ, იცოდი და აქავე ჩამევიხჩო თავს. რა კითხვა არის ახლა, ქალო, მაგი რა? მითხარ. რა კითხვა არის, ქალო, მაგი 53 წლის ვიყავი, რო გაგიცანი და დალომბარდებული კი არ მქონია ინსტრუმენტები, მე რაღაცა მექნებოდა ახლა, ხო თავისთავად. მე ასე ერთნაირები როგორ ხართ ყველა კაცები რა, ერთგულება თქვენ არ იცით. გოჩაიაც ასე იყო. ვინ არის ქალო გოჩაია? ჩემი პირველი ქმარია. შენ ქალო, რას მელაპარაკები? პირველ ქმარი თუ გყავდა, ახლა უნდა ვგებულობდი მაგას? არ უნდა გეთქვა ამდენ ხანს? კაი ახლა? ნუ ეჭვიანობ მასავით მამუკიასავით. მამუკია ვიღაც სიკვდილია, ქალო, რას მელაპარაკები შენ? კაი, გადაწმენდი ჩემო სიცოცხლე. ვინ არის მამუკია? ჩემი მეორე ქმარი. შენ ქალო, ნორმალური ორჯერ თუ იყავი გატყუული, ახლა უნდა მეუბნებოდე მაგას შენ ვინ არ ქალო შენ? ორჯერ გადატხოვარი შამამეტენ, ეხლა ახლა მიხსნი მაგას. კაი, ახლა დაწყნარდი, ახლა გავხარ ზუსტად კოპიო ჯემალია. ხარ ჯემალია. ჯემალია, ვინ ჩემი ტრამპაცუმბაა, ქალო, ჯემალია, ვინ არის? აი ახლა, კაი, ნუ ჯაჯღანობ. მესამე ქმარზე თუ ასე გადაიყვანე, ხო დანარჩენს შენ ახლა რომ ისმინე, გადი ახლა შენ სახლში მიდი, მოვალ იქ და მოყედა. აი ახლა დავიწყო სიურპრიზი. გადი გეუბნები, სახლში მიდი. არ წავალ, მე იცადი ახლა. მე იცადი ახლა. მე იცადი ორი წუთი და აგერ მალე მოვალ. რა ლამაზი დღეა, რა ლამაზი დღეა, იმიტომ რომ დღეს ამ ეტაპზე ჩემი ერთადერთის დაბადების დღეა. რა გინდა ქალო, გამითხრა რა გინდა გამაგებია ახლა წეღან მომითხრა ნერვები და ახლა გინდა ვითომ ტორტით მომთაფლო და იმასა რა ქვია ხო? კარგი არ გამოგივა მაგ ახლა შენ. კარგი ახლა ეს ტორტი უბრალო ტორტი არ გეგონა. ჯადოსნურია. ჯადოს რას ქვია ჯადოსნური ტორტი ერთი მაინტერესებს რა. რას ქვია ჯადოსნური კიდეც რო იყო ჯადოსნური რა გინდა? მოცადე დამაცდი. ჯადოსნური რა არის და რაც პრობლემები გაქვს ჩემო სიყვარულო, რომ ჩააქრობ სანთელს, ყველა პრობლემა გაქრება. მესმე მე. კაი, არა, მასეთიც რო იყოს მართლა. ჩემ პრობლემებს ეს ტორტი არ უშველებს. ეს უნდა 200 კვერცხიანი, 400-იანი, ჯადოსნური. ხო და მთავარი პრობლემა რაც გაქვს, ჩაიფიქრე და გაქრება. ოღონდ სული შეუბერე სანთელს. ერთი. აი, ანუ მთავარი პრობლემა მაინც გაქრება. ორი. სამი. შინ ეს ყოფილა ბიჭო, ეს ყოფილა, რატომ ყოფილა? შენ გენაცვალე? აი, უნდა გავყიდო ეს გაისადაც დამჭირდება დამატებაც კი.